პირველი ღამის უფლებასაც შემოაღებიებენ არაბებს. და ყველა დღეზე წამსვლელი არიან და ინადირებენ ტყეებში, დატოვებულ ტყეებში ჩვენზე როგორც ნანადირებზე. ყველაფერზე წამსვლელი არიან ამათვის. საზღვარი არ არსებობს. მე სკოლაში ვსწავლობდი უსაზვრო უნაპირო მარტო დრო და სივრცე მეგონა. არა გენაცვალე. ამათი სიძულვილი აბუჩად აგდება თავხედობა და აი რა მთავარია სიძულვილი ყოველგვარი ქართულისა უსაზვრო ვიცეს თურმე ამათ რო დაუჯერო ჩვენი წინაპრები ყოფილან რაღაცა ველური უმადური ხალხი, ჩვენ თურმე ინვესტიციები შემოდიოდა, ჩვენ გვგონია თურმე რომ ჩვენს გენს ვიცავდით სახელმწიფოს და ამათ იტყვის ჩვენ ნიკიებს ვებრძოლით. ტბა მე ახალგაზრდა ბიჭები ვნახე თევზაობდნენ, თუ დაწყვეტილები მალე ვეღარ ვითევზავებთო, იგი ყველა.